მთავარი დაბრკოლება შენი მიზნისკენ სავალ გზაზე დღეს ვიმუშავებთ ისევ ბარათებით ნიშნების სამყაროსგან და მთავარია რომ ჩაიფიქროთ თქვენი ჩაიფიქროთ რა ახლა გაიხსენოთ თქვენს წინაშე არსებული ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი ან ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა აი ახლა ცხოვრების ამ ეტაპზე რა გაქვთ დააპაუზეთ ვიდეო გააჟღერეთ ეს თქვენთვის და შემდგომ ამოვიღებ მე ბარათს და რას ნიშნავს აქაც შეგიძლიათ ვიდეო გააჩეროთ სულაც სკრინშოტი გააკეთოთ ეკრანის და კარგად დააკვირდეთ ამ ბარათს რას ხედავთ ამ ბარათზე, რა ემოციებს ხედავთ ამ ბარათზე, რა სიტუაციას ხედავთ ამ ბარათზე და რა პასუხი მოდის თქვენს საკითხთან დაკავშირებით. და ამოვიღებ მეორე ბარათსაც, ასევე დასკრინეთ, თუ არ ჩანს სარკულად ჩანს ხოლმე ხშირად, მოდი წავიკითხავ. ზოგჯერ სიკეთეც ისეთი ბრმა, რომ ეშმაკებს ემსახურება. აი ესეთი საინტერესო მინიშნება ამოვიდა. რას ნიშნავს თქვენთვის ეს ფრაზა და როგორ უკავშირდება აი ამ გამოსახულებას და როგორ უკავშირდება თქვენს საკითხს და მთავარი დაბრკოლება რა მიგანიშნათ თქვენმა ქვეცნობიერმა რაშია ეს მთავარი დაბრკოლება თქვენთვის აი ამ ორი მინიშნებიდან გამომდინარე მოგეწონათ, შეგახსენებთ, რომ ჩვენთან შეგიძლიათ ბარათების შეძენა, შეგიძლიათ გახდეთ შეისწავლოთ მაპ კონსულტირება, ბარათებით კონსულტირება და ასევე სრულფასოვანი ღრმა 1 საათიანი სესია გაიაროთ ჩვენს კონსულტანტებთან ონლაინ, სადაც არ უნდა იყოთ, მთავარია გქონდეთ ინტერნეტი. გახსოვთ ხო, ჩვენ მუშაობთ ონლაინ. გთხოვთ გააზიაროთ ეს ვიდეო, მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.